მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ იყოფებით ჩემს YouTube არხზე არიელეს და დღეს გვაქვს ვიდეო, რომელშიც ჩვენ გადავფრიკავთ ლატარეის ბილეთებს. უფრო სწორედ 50 ლატარეის ბილეთს. მოკლედ მეგობრებო, სანამდე ჩვენ დავიწყებთ, აუცილებლად დაგვაფოლოვეთ, დალაიქეთ ეს ვიდეო, დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრით რამდენი ლარისაა ეს ლატარეის ბილეთები და დავრჩებით თუ არა დღეს ჩვენ პლუსში, ანუ მოვიგებთ თუ არა უფრო მეტს, რაც დავხარჯეთ. იმედი მაქვს, რომ კი. ძალიან დიდი იმედი მაქვს. მე მგონია რატომღაც რომ მოვიგებთ. შენ რას ფიქრობ? ელენე? მე არ ვიცი, მე თან მგონია, თან არ მგონია. მე მგონია რომ მოვიგებთ. მე მგონია რომ მოვიგებთ. მე მგონია რომ მოვიგებთ. მე მგონია რომ მოვიგებთ. და მე მინდა რომ მოვიგოთ ძალიან. ეხლა ჩვენ მე და ელენე ავირჩევთ ერთ-ერთ ლატარეის ბილეთებს, რომლებსაც გავხსნით ყველაზე ბოლოს, იმიტომ რომ აი მე მაგალითად ვფიქრობ, მე ვფიქრობ აი მე ამას. მე ვფიქრობ ამას. მე ვფიქრობ რომ ამაში არის კაი თანხა. ელენე ფიქრობს ამას. ოკეი. მე ამას კაი, ეს გადავდოთ ბოლოს. ანუ მე ლიზი ფიქრობს ამას. მე ამას გავხსნი ბოლოს, მაგრამ მგონია რომ ამაში ამბობ. მოკლედ მეგობრებო, ასევე ჩვენ გვაქვს სამი ცალი აი ესეთი ლატარეის ბილეთი, რომელიც ღირდა 7 ლარი. ესაა ყველაზე ძვირი და ყველაზე საინტერესო და ამას ყველაფერს, ანუ სამი ცალი გვაქვს ესეთი და ამას გავხსნით ბოლოში. უფრო სწორედ ამას გადავფრიკავთ ბოლოში. ხო. ასევე გვაქვს ქვია თუ რაღაც. ასევე გვაქვს ხუთლარიანები, ასეთი ძალიან ბევრი, ერთი 10 ცალი. გვაქვს უამრავი სამლარიანი ლატარეის ბილეთები, ეს გვაქვს ყველაზე მეტი და გვაქვს ორი ცალი ორლარიანი, რომელშიც მე ვფიქრობ, რომ რატომღაც არაფერი არ იდება, იმიტომ რომ ორლარიანია და ბევრჯერ გვიყიდია ესეთები და მაგიტო ვფიქრობ, რომ არაფერი არ ამოვა. ესეთები? აი ორლარიანები. ერთხელ გვქონდა ესეთი და ესეთში მოვიგეთ 10 ლარიანი პირველივე ჯერზე. ა მოდით დავიწყოთ, ბევრი რო არ ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს უკვე რამდენ ლარს მოვიგებთ. დღევანდელი თანხა რომელსაც უნდა გადავფრიკავოთ არის მე და ელენეს 20 თეთრიანები, რომლებიც მოგვცა ლიზიმ. ამიტომ ძალიან, ლიზის რამდენი აქვს? 20. 20. კაროჩე, ყველა სამივეს გვაქვს 20. და ეს 20 ლარიანებით, 20 ოი, 20 თეთრიანებით უნდა მოვიგოთ 20 ლარი. ერთში მაინც. ან 20000. უფრო კარგია 20000 მილიონი. კაი, ელენე 20000 მილიონს მოვიგებთ. 500 000. მილიონები აქ არ არის. მარტო ერთშია მგონი. ნუ მოკლედ დავიწყებთ. მოკლედ მეგობრებო, პირველი დავიწყებთ ასეთი ყველაზე ბანძებით ორლარიანებით, იმიტომ რომ მე ვფიქრობ აქ არაფერი არ იქნება, მაგრამ აქ შეგვიძლია მოვიგოთ 20000 ლარამდე. ყველაზე დაბალი არის ორი ლარი. ანუ სათისფერი მე წითელი, იმიტომ ჩემი საყვარელი ფერი. და აქ უნდა ამოგვივიდეს 0.7, რომ მოვიგოთ რაღაცა. 0.7 და ქვემოთ ეწერება თანხა. კაი, მოდი დავიწყოთ ელენესგან რა. კაი. მე ვფიქრობ ელენეს კაი ხელი აქვს, აი მართლა ვფიქრობ, მიდი ელენე დაიწყე. კაი. ეხა მინდა ვანახოთ არა ვფრიკავ. ვერ იმას იზამ. მე აი მოდი არ ვუყუროთ. ელენე აზრი არა ამ ლატარეების ბილეთების და არ იცის. ძალიან არ გაფრიკო ხო? რა გვაქვს 0 3 არა. 0 3 არა, 0 7 გვინდა. მიდი ელენე მალე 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 მალე. მე ვფიქრობ რომ ეს ვიდეო ძალიან გაიწელება. მე მართლა ვფიქრობ რომ ეს ვიდეო გაიწელება, იმიტომ რომ 0 4. იმიტომ რომ რა. 0 2. 0 2. არაფერი არ იქნება ამებში. მე რატომღაც ვფიქრობ, რომ ის თანხა რაც გადავიხადეთ, დაფარავს იმას, რაც მოვიგებთ ეხლა. და 12. არაფერი. ხო ვთქვი. არაფერი არ მოგვივიდა. მოდით ეხლა მე გადავფრიკავ ეგრევე, რომ გავიგოთ. მაგრამ აქ არ იქნება არაფერი. ხო, ჩემი. ხო, ჩემშიც არაფერი არ არის, ყველაზე ცუდი რიცხვები მოკლედ რა. ანუ 7 არ არის. ნუ 7 არ არის. აქ დავალაგოთ, რაც უკვე გადავფრიკეთ და რაშიც არაფერი არ ამოგვივიდა და ჩვენ ვაგრძელებთ. შემდეგი მეგობრებო, ვფრიკავთ სამლარიანებს. აქ უნდა ამოგვივიდეს, აქ რა უნდა ამოგვივიდეს საერთოდ? სამი ერთნაირი რიცხვი. სამი ერთნაირი რიცხვი, ყველაზე მაგარი თანხა არის 50000 და მოდით დავიწყოთ მეგობრებო. მოდი ახლა მე დავიწყებ. პირველი გვაქვს აქ ერთნაირი რა უნდა ვიპოვოთ? სამი რიცხვი. სამი რიცხვი. სამი ერთნაირი რიცხვი. მე რაღაცა ვერ გავიგე ცუდად. შუაში უნდა გამოფრიკონ. ხუთი, ხუთი და არა. კაროჩე რა. აი დავიწყო. მიდი დაიწყე. ვახ, გამის აქაც ხუთი იყო, აქაც. ანუ ეს სამივეზე ერთნაირი უნდა ამოვიდეს, რატო? რა მე მგონი ეგეთი. მგონი ეგეთი არ არის. არა, არა, ეს ერთი ნულის წინა. აუ! აქაც იგივე, აი ზუსტად იგივე, თითქოს უბრალოდ. დაკოპირეს და იგივე ჩასვეს. ეხლა ეს. მოკლედ ვიფიქრეთ, რომ აქ არ დაგვეყენებინა კამერა, რომ გამოაჩინოს უფრო უკეთესად პროცესი, იმიტომ რომ ანუ საინტერესოა ხა რა, გადავფრიკვა მართლა. და შემდეგი ლატარეის ბილეთები გვაქვს ხუთლარიანები. ხუთლარიანები. აქ იმედი მაქვს, რომ რაღაცა ამოვა. მიდი ნენე დაიწყე შენ. აქ უკვე რაღაცები გვიყრია. აქაც უნდა ამოგვივიდეს 0.7 და 0.5. ყველაზე მაღალი არის 150 000 ლარი. 0.5 14. 14, 09. მე ვფიქრობ, რატომღაც ამებში არ ამოვა. მე ვფიქრობ, თუ ამოვა, ამოვა ამ სამლარიანში. ჩვენს არ ამოვა რა ვიცი. 01. 01, 11, 06, 2. 12. 12. კაი, ეხა დავიწყოთ მე, ელენეს არაფერი არ ამოვიდა. ესე იგი 05, 01, 08, 11, 12, 07! 10 10 ლარი მოვიგეთ. ელენემ ისე ხმა მაღლა დაიყვირა, რომ გული აი, მოდი კაი, პირველი ჩვენი მოგება არის 10 ლარი, მოვიგეთ. და ვნახოთ რამდენიც მაგრამ მეტი ორი გვექნება. 5 ლარი 5 ლარი ღირდა ეს 10 ლარი მოვიგეთ. კაი, აქ ჯერჯერობით, მაგრამ მთლიანობაში რას დავხარჯეთ? აქ დავდებ. ოი, ელენ, ბოდიში. აქ დავდებ. ეხლა კაი. ესე. ოკეი, მეგობრებო, ვაგრძელებთ. შემდეგი, მოდი არჩი შენ რაც გინდა ეხლა. ეს მინდა. კაი, მიდი, კაი, მოდი მეც ავირჩიო, რომელი იღე შენ? ეს. კაი, მაშინ მე ავიღებ ამას და პირველი მოდი მე გადავფრიკავ ა სხვანაირია ეგ? არა, ამაში ხო, ორი სხვადასხვა. აქ რა უნდა გამოგვივიდეს? არა, აქ სამი? ის წერა შენ. აქ სამი იგივე. აქ 07 უნდა გამოგვივიდეს. ეს შემთხვევითი სხვა, კაი. საქმე. აუ გამიხარდა. აი ძალიან სპეციალურად შვებიან თითქოს ამ ხუთიანებს, იმიტომ რომ ერთმანეთს გავს აქ 07 უნდა ამოვიდეს. აქ დარწმუნებული ხართ, რომ სამი ერთნაირი უნდა ამოვიდეს? ანუ ესე ხო არ არის, რომ ერთნაირები უნდა ამოვიდეს? ეგრე არ იქნებოდა, ეგრე მაშინ ყველა მოიგებდა. ნუ რავი, ოკეი. კაი. ეხლა მე ლიზე აიღეს? აუ, აი ასეთ. მიდი ელენე. არ ვიცი რა ვნახოთ. აქ 07 უნდა ამოვიდეს. ძალიან დიდი იმედი გვაქვს. მან 07? ხო. ეს ჩემს საყვარელზე ბანძი, აი ეს. ნუ, ეხლა ვერ ვიტყვი, რომ ძალიან ცუდია ჯერ, მაგრამ არის? რამდენი? აუ, უნდა სამია, შვიდი. რა იცი, გადავხაზი ნორმალურად. აქ სამი. ძალიან არ დავაწვე, იმიტომ რომ მოიგო მე ხო, საჩი. ეს 08 არის? ნახე აბა. ბოლომდე არ ფხიკავს ეს რაღაცა არეულად შვება. 08. ჩემს ეს ოკეი, ელენემ არაფერი არ მოიგო. მოდი, ეხლა ლიზი ფხიკავს და მოდი აი იქ სადმე შეგიძლია? მოწიე. მიდი, მიდი. მიდი ლიზი, მიდი. მე როგორც გონია რომ ლიზის კარგი ხელი აქვს, აი ელენე და ლიზიზე ვფიქრობ მე ვფიქრობ რომ ელენეს ამოუვა კაი ფული ბლომად და ლიზიზეც ვფიქრობ ეგრე. აქ აქ. არ ვიცი, ანუ ერთნაირი როგორ არ ვიცი, მაგრამ ჯერ იყოს ესე და მერე მივხვდებით, ოკეი. ვიდეოს ბოლოს, მაგრამ არ მგონია რომ ეგ. ეხლა შენ აირჩიე რომელი. ოკეი, მეგობრებო, მოდით. ნუ რომელი რა, ესეთები გვაქვს სულ. არა, მოდით კიდე ერთი ხუთლარიანები ავიღოთ, არ გაინტერესებთ? ხუთლარიანი ბევრი გვაქვს და მოდით ავიღოთ, რატომაც არა. მოდი მე პირველი დავიწყებ. კაი, მოდი. აქ რა გვინდა? 07? კი. მანდ 12. მანდ მოვიგეთ 10. 09, 11, 14, 10, 06, 15, 01, 12 და 02 და 04. 12. აი, ეხლა დავიწყო? ძალიან ცუდია მეგობრებო. თან სპეციალურად სად 07 წერია, ეგ წერია ყველაზე პატარა თანხა სხვათა შორის. დავიწყო? მიდი. მიდი ელენე. 08 08 0 0 0 6 06 15 15 12 12 02 03 11 10 01 ვერ გავიგე. მეგონა მე. ვერ გავიგე სად არის ფული. ვერ გავიგე. მე უნდა იყოს კაი. მე მინდა ეს. ოკეი, მე ისევ ხუთლარიანი მინდა, რავი, რატომღაც მგონია რომ კაი იქნება. მიდი, ვინ დაიწყებს? მიდი მე რა. შენ ხო კაი, მიდი, მიდი. კაი. აქ 07? რატომღაც მგონია რომ ძალიან ისეთი ვიდეოა, აზარტული. მე ვფიქრობ რომ ეხლა თუ რამეს მოვიგებ, მერე მე ამ ბილეთებს სულ ვიყიდი. მერე მე ამ ბილეთებს სულ ვიყიდი. და დავხარჯავ ძალიან ბევრ ფულს. 0 0 2 2 9 5 14 ხო ეს? კი. ნუ რა მნიშვნელობა აქვს, ერთია ის სადაც წერია უკვე არ არის ეგ რიცხვი. 0 1 და 0 6 ძალიან მინუსში მივდივართ მეგობრებო, მინდა გითხრათ. კაი, მოდით ეხლა მე. ესე იგი 0 5 14 0 9 0 ხო მე 3 7 მგონია. 13 12, 4, 6, 15 და 8. მოდი ახლა მე გავფრიკავ. მეგობრებო, არ შეიძლება მე მინდა სად მერე. არის ფული? მოდი მე ახლა. მიდი. 10 ლარი ყო. 10 ლარი ძალიან ცოტა. მიდი, ლიზი, მიდი, მიდი. ნუ 7. და მოდი იქ აქ. ფხიკავს. თუ სად ფხიკავ? მიდი, მიდი მალე. ესე. მე ვირჩევ შემდეგს, მინდა, აი მე ეს ხუთი. მინდა მე. მე. შემდეგი უეჭველი. მე ეს მინდა ეს. ძალიან მინდა ამის გაფხიკვა და ეხა იმდენი არ ვქნათ, რომ ეს გავფრიკავ. 0 4 მან დრო უნდა ამოვიგე ეს? 0 7. 0 2. აქაც გაფხიკე. არა? ბატონო. რანაირ ხმა აქვს? სვეტში. ბოჟო. ოკეი, გადავდივართ შემდეგზე. ახლა შენ პირველი. რატომ მგონია რომ ძალიან მალე ვფხიკავთ? ხო, ისე. თქვენი აზრით, რამდენ ლარს მოვიგებთ ვიდეოს ბოლოს? აი მთლიანი, ეხლა მთლიანი ვიდეოს ბოლომდე თუ დარჩება ეგ 10 ლარი? ოი მეგობრებო. დაულოცოთ გართები. მომგებიანი, მომგებიანი, მომგებიანი. მანდა არ აღარ არის მომგებიანი. აი ეხლა მე. ეხ. აჰა. მე უნდა მინდა ეს ხუთლარი. მომივიდეს 07 ხო? რომელიც მინდა ხუთლარიანი. შემდეგს მიამოწმ. 12 12 04 04. 10 ვიცი 10 მე მართლა მგონია რომ შეიძლება ამაში იყოს კაი, მაგრამ 01 არ ვიცი. 13 რატომ მგონია რომ აქაც 03 მეც უკვე აღარ მგონია, იმიტომ რომ ძალიან ყველგან მინუსში ვართ. 06 09, ოკეი, ეხა მე გადავფხიკავ ისევ ამ ხუთლარიანს, მოდით. 13 10 11, აი რანაირი რიცხვებია მეგობრებო? 5 15 8 14 02 6 და 12. მოდი მე ხა ისევ არაფერი, მიდი ლიზი. მარტო 10 ლარი მოვიგეთ. 09 ძალიან ცოტა 02, იმასთან მიუხედავად 01, რამდენი დავხარჯეთ. 11 14 მარტო. და ეხლა ლიზი. 10 07 10000 ლარი. 6 6 12 15 15. აი ეხლა მე მინდა მიდი. ეს. ჩემი ტყუილად აი. ტყუილად რა? ტყუილად ვიყიდეთ. რატო ვიყიდეთ ტყუილად? საინტერესო. მარტო ლარი ვეღარ ვფხიკავ. 06 06 06 ეხლა იმასთან ხო არ არის რომ ახლოს რაც არისო. 11 ლენი ძალიან აწვევი, იმ ვერ მიხვდები რა რიცხვია. 02-ია. შემდეგი არ იქნება ფხიკება, მომტყდა ხელი უკვე. მმ ჩემ ეს აი ამაში საქმეა. 09 9 ხო? ხო. ჩემი მე მართლა მგონია რომ აქ იქნება რა კაი რიცხვი. კი არა და კაი 08 იქნება. კარგად გავაკეთე. 12 აი ამ ეს რო გავიკეთე ეხლა უკვე ფულს მოვიგებ. და 14. 14, ოკეი, გავაგზავნოთ მეგობრებო, შემდეგი არის ისევ ეს. მე ხუთლარიანი აღარა. ხუთლარიანი აღარ არის. ხუთლარიანი ყველა იმას ვქენით 4 8 14. მიდით რა მეგობრებო, მე მინდა ეხლა 7 ამოვიდეს აქ რა. არ არის. აი, მოდი მე ამას გავაკეთო, აი. არ არის მე. 7 კაი. არ არის. ორ წამა ძალიან სწრაფად შვებით და ანუ მე მოდი აი ეს გაიღეთ. მე დამომდე. ოკეი, წავედით. მოდი პირველი. აქ. აა პირველი პირველი პირველი. რიცხვი რიცხვი 15. 15. მეორე მეორე. ეს უკვე არა. ორივე არის 50000, მაგრამ სამი უნდა იყოს. მერე კიდე 15. 500 ესა უკვე აღარა 30. კაი, ეხლა გვაქვს ამაზე 500. 500? და მიდი 500, ეხლა ბოლო არ იქნება 500. მიდი ლიზი. არ არის 500. აა. ეხ. და ბოლო 500 იყო, ხო? ანუ არ ვიცი ეს როგორ არის, ანუ სამი ერთნაირი არის აქ. ანუ მე ბევრში არის, მაგრამ მგონი არ არის ეგრე. მიდი ეხლა ელენე. მე ამას გადავწყვიტ. მიდი, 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 მიდი. ეგ ლიზისნაირია ხო მგონი? ეს რაღაცა. მე აქედან ვუყურებ. უფრო საინტერესო იქნება. 15, 500 და სამი? ანუ სამი. ო, ელენე, მიდი რა. მარტო 10 ლარი მოვიგეთ, აი. სანო აა. 15 და 50, 5, 500. აზრი აღარ აქვს. და მე უფრო მომწონს ეს, ხო, ვიდრე ის. ამიტომ ეხა ამას გადავფრიკავ მე. აქ უფრო შეიძლება მე. მიდით რა მეგობრებო, 7-იანი. 7-იანი დამიგდეთ რა. იე, 3 ლარი. 13 ლარი გვაქვს. 7 და 7 ამომივიდა და ეს არის ნახე კიდე იქნებოდა ლარი. იყოს. ხო, ნახავ რა თქმა უნდა, მაგრამ არა მგონია. თუ მეორე 7, 3 ლარი ისევ. იე. მეგობრებო, მე რაღაცა კაი ხილი მაქვს მგონი. კაი, ხა ესე უკვე 13 კი არა და რამდენი ლარი მოვიგე? 16. ესეც მეგობრებო 16 ლარი მოვიგეთ. კიდე აქ ორი შვიდიანია. აჰა. მაგრამ მაინც 16 ლარი რა არის? კაი, მოდი მაშინ მე აი ამას გადავფრიკავ. ჯერ ერის არ უნდა გადაიფრიკავ. რა ვიცი. კაი გადაფრიკავთ რა მნიშვნელობა აქვს. უკვე რაღაცა ბილეთები ცოტავდება. ეს 08 რა არის? 09 08 09, ახლა 07 უნდა იყოს. 10 07-ც ხომ უნდა იყოს ხა? არა, აღარ არ ცოტავდება ეს 13. მარტო ნახეთ რამდენი არის. და კიდე 06 უეჭველ უნდა იყოს 7. რა იქნება? 05 თუ არის 05 07-ც. ეს ვიღა დავავიდით ახლა 01 და ბოლო. 07 ახლა. 14 ე. მიდი ელენე. აი ახლა მე. წავიდა 10 10 5 05 9 7-ია? აა. კი არა 7-ია. 13 03 ეს რო გავიკეთე, მაგის მერე კარგად ფული დამიგდო, ამიტომ ეს უნდა გავიკეთო. 08 და და 12. კაი. წავიდა ისევ ეს. მე ეს მომწონს, ის არ მომწონს, იმიტომ რომ იმაში ამოდის ძალიან, ანუ არაფერი არ ამოდის. კაი, პირველი რიცხვი 2, მეორე 14, მესამე 11, მე ოთხე 1, 12 6 და 9. სამწუხაროდ აქ არაფერი არ არის. არ არის? კაი, ეხლა მე? მიდი. მეც მომაიგო. მიდი, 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 მიდი. ოკეი, იგივეს ვაკეთებ რაც. აქ ძალიან ნაგავ გვიყრია ამების გამო. მაგრამ არა 11. 11. მიდი ლიზი. შემდეგს მე ამას გავხსნი. მე ამას 15. გავხსნი კი არა და ხო. 7. 7 რამდენი? 3. სამი. ანუ აი ამეებში 7 რო ამოდის არის 3 ლარი მარტო. და ეს 3 ლარის, 3 ლარი ღირდა თვითონ ბილეთი. აი სამი ლარი რაღაცა მაინც. კიდე 7. ე მანდაც სამი იქნება. ხო. აი კიდე 6 ნუ კაი, 6 ლარი, ოკეი, კიდე 6 ლარი მოვიგეთ ეხლა მე. კაი, ანუ ესენი არის მაგრები რა, ესენი გავხსნი. ხო, მაგრამ ანუ რა მაგრებია ძმა, მაინც მინუსში ვარ. ანუ აქ რაღაცა მაინც ამოდის. აი ესენი არის ყველაზე დებილობა. მოკლედ დავიწყოთ რა, ეს ელენეს არაფერი არ აქვს, მაგრამ მე ამას ვხსნი ისევ. მე ამას წავიდა. 30 500 5 3 არაფერი არ არის მეგობრებო. აი, არ ვიცი უბრალოდ რა ვილაპარაკო. აი ძალიან ისეთი რაღაცები ამოდის, რომ აი ბანძობა. არ შეიძლება. აი მე ვხსნი ისევ აი ამას იმიტომ წეღან მოვიქი და რა ვიცი. მე ვხსნი შემდეგ ამას. 14. სულ დაგვრჩა მეგობრებო. აი ამდენი 30 ლარი მაინც მოვიგეთ აი რა. იმედია აი აქ მაინც მოვიგებთ რამეს. და პლუს კიდე ის ყველაზე დიდები, აი დიდებში შეიძლება რომ 07. არის? და 6 ლარი. 6 ლარი მოვიგეთ, იეს. კიდე ერთი 07-იანი იქნება მაშინ, ალბათ, თუ არა? არ ვიცი. არ არის? არ არის. დაჟმოტეს მეგობრებო, 6 ლარი დააწერეს ერთი და იყო, მაგრამ რა ვიცი. აი დავიწყოთ. მიდი. წავიდა. 30. აუ მეც მინდა რამე ამომივიდეს. მიდი, მიდი, მიდი. 04 უბრალოდ. 30. 13. 02. ნუ ცოტა ბევრი ფული ამოდის. 05. ძალიან ცოტა ამოდის. გაგვახალისებ ცოტა. 12. წვეთში ერთი 50 ლარიანი და ცოტა რო წავხალისდეთ რა. 06. ნუ ეხა 100 ლარი თუ არ მოვიგეთ მაინც, აი ანუ 100 ლარი მაინც რა. 3. კი არ ვიქნებით პლუსში, მაგრამ რაღაც მაინც გვექნება. და 15. 15. ო არაფერი არ ამოდის. წავიდა მეგობრებო, ვაგრძელებთ. ლიզ შეხსნი? არა. ოკეი. წავიდა. 09 8 1 3 12 4 15 11. აი, მოიცა მანდ კი არ არის. აი, არ ვიცი უბრალოდ არაფერი. არაფერი. აი კიდე კაი რაღაცა, აი 30 ლარამდე ვართ რა. მოგვიჟმოტავთ. ეხა აი ამას. ამის მერე გეცოდინებათ, რომ ლატარეის ბილეთები არ მეიყიდოთ. მე მაქვს იმედები აი ამ ბილეთზე, იმენა ამზე, აი იმ ამზე. მე აზარტში შევდივარ. მაგრამ მეგობრებო, ხო იცით მე ეს მაქვს შენახული, რომ მეთქი ამაში იქნება. მე ამას შევნახე. და ნუ იმედი მაქვს რომ ამაში იქნება. იმედი ამაში იქნება ან ამაში. მე მაქვს ეს შენახული. აა. არაფერი. მიდი ელენე. თხელი არ მიყვარს ეგ, აი არ მიყვარს. ძალიან ბრანძოლაა. არ მომწონს. 500. ვერაფერი არ მოგვიგია მაგაში. და ხო, ანუ მაგაში არ მოგვიგია არაფერი და ორ ლარიანში. ნუ ხა ორი ლარიანი ორი ცალი ქონებათ. ანუ ეგ არ ვიცი როგორ მუშაობს და ხო, ეგ არ ვიცი, შეიძლება იქნება და მართლა მოვიგეთ, მაგრამ არ მგონია რომ ეგრე მუშაობს. არაფერი. წავიდა მეგობრებო, ვაგრძელებთ. ანუ მიდით ახლა 05 02 6 3 15 14 01 09. აი, ნუ კაი რა მეგობრებო, მე ხა დავებით. აი ეგრე არ უნდა გაფრიკოთ რაღაცა. რა მნიშვნელობა აქვს ანუ? აი ეხლა უყურეთ. დახელე. 10,000 დოლარი. აი თითო უნდა 04, ოკეი. 06. ნუ შენ და მოვიგეთ 10,000 დოლარი. მე ვხსნი ამას. 12 02. სულ დავრჩა აქ. მე ძალიან მაინტერესებს რა მოვა შვიდლარიანში, იმიტომ რომ ყველაზე ძვირია და მართლა მაინტერესებს. მიდი. აი, დავიწყეთ. მიდი, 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 მიდი. წავიდა ელენე, მიდი, მიდი. 05. 05. 07-ია. 07-ია? იეს, სამი ლარი. უ. 07. კიდე სამი ლარი ხო? კიდე. კიდე სამი იყო? 207-ია? ხო. მიდი მესამეც ელენე. არა, მესამე. კი. ოპა. ოპა, სამი. სამი, ცხრა ლარი მოვიგეთ. ოპა, უკვე კაი ის არის. მე ვაგრძელებ. 01 02 14 07 სამი ლარი მეგობრებო ისე. უკვე რაღაცაში მივდივართ რა ხედავ. ეს რა არის? 07 კიდე სამი ლარი. ანუ ეს ის 07-ია. 07-ია. არა, 05-ია. ანუ აი რაღაც კარგი. 05-ია. მაგრამ არ და რა კაი ციფრი ეწერა. აქაც მეგობრებო მოვიგეთ 6 ლარი აი ესე. 6 ლარი ყულაბაში კიდე. რამდენი გვაქვს? 6, 9, 15, 15-ს დავუმატოთ 22. 37 ლარი მოვიგეთ მიახლოებით. 07. რამდენი? სამი ლარი. რა გაგვიმართლებს? ანუ მესამე სამი ზედიზედ უყურეთ? ელენეს 9, მე 6, ეხლა ლიზის. კიდე 07 9 6 9. ხო კიდე 07 რო იყოს. 07 07 07-ია მგონი ეს. 9 კიდე ლიზის. არა 03-ია. კიდე 9, რა კაია რა კიდე 9? მე და ნუ ხო 9. კიდე დავიწყო. მიდი ელენე. მიდი, მიდი, მიდი. აი ესე რო ვაკეთებ. რაღაც ეხლა უფრო კარგად წავედით პროგრესი. 4 ანუ 40 07 6 ლარი. 6 ლარი ანუ მეგობრებო რა? 07. არა 01. რა არა კიდე არა, არა, კიდე შეიძლება კიდე კიდე იყოს იქნება. ეს რაღაც ძალიან ბოლოში გაგვიმართლა თუ რა ვერ გავიგე. ეს ახლა უნდა ვიტიროთ, რომ შეიძლება გვინდა და მაგიტო არ გვაქვს. აი 7.6 ლარი. კაი, წავიდა. ლარი. მე მინდა მერე აი 05 აი ამდენი მოვიგეთ რა უკვე რა. 14 04 07 არა 3. ე გამიმართ გამიხარდა უფრო. 01 06 თითიმ უკვე გადავფრიკეთ 10 და 9. აი 07 მაგრამ ცოტა ბევრი რომ მოვიგოთ ეს რა 10 ლარი მაინც რა. ხო. 9 ანუ კაი კაი. კიდე ეს ანუ და ერთს დაგვშავ და ის ეს იქნება ჩემი, კაი. 05 18. მე ვფრიკავ, აი ესა ბოლო ერთად. ბოლო არა, კიდე, ანუ ესეთი ხო. ესეთი. აი, ამიტომ ეს უნდა იყოს 07. 07? ლარი. მეგობრებო, რა? ანუ 08 რატო? 07 ანუ რატო რა, უფრო სწორად ანუ კიდე 6 ლარი. დავიწყე კიდე 6 ლარი? 6 ლარი. მიდი ელენე. მიდი ელენე, შენი ჯერა. მე ვფიქრობ, რომ ელენე ეხლა დაგვითრეიდებს 10000 ლარს. 15. ეს არის აი იმის გამო. გეუბნებით ეხლა. აი ეგ ყველაზე უფრო კარგი. და ბოლო იმედები არ გავიცრუოთ. ეს არის ღბლიანი რა. გაგვიცრუდა უკვე. აი ეს არის მოკლედ ღბლიანი რა. კაი, წავიდა ეხლა მე. არაფერი არ მიგვია. მიდი ეხლა უნდა ამოვიდეს აქ 05. ო მართლა ხელი მტკე უკვე 04 13 მეგონა უკვე. 12 11 11 და 14. აი მე ხო აქაც არაფერია. ანუ ისინი მიდი ლიზი. ვსო დავიწყეთ უკვე ისინი, კაი. უი არა ორ წამ. კიდე ერთი დამრჩა მე ესა. მოდით. 04 13 03 9 6 12 2 და 11. აქაც არაფერი. ეხა მეგობრებო, გავხსნით. დაგვრჩა 6, რა ქვია ამას? ბილეთი. 6 ბილეთი. ერთ-ერთი არის, რომელიც შევინახეთ ჩვენ ყველამ სათითაოდ და ერთ-ერთი არის ეს 7 ლარიანი, რომელშიც იმედი გვაქვს, რომ იქნება რამე. ჩემ ამიტომ მოდი დავიწყოთ ლიზი. მოდი მე ამას გავფიქრებ. მოდი, დავიწყოთ. კაი, აქ 07 უნდა მომივიდეს და იმედი გვაქვს. მიდი. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს. სიქრეთ არ უკვე. აი სიქრეთ და ეს ემოცია არ მიდი, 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 მიდი. ამბობ ვიტყვი თუ სიკრეტიაო. 12, 12. ბოლო. ე არა. არა. კაი, მოდით ახლა მე. წავიდა ელენე. 5 ლარი ნაკლები. მე გეუბნებით, აი აქ თუ არა, აქ იქნება. მე ბოლო დამრჩა. მიდი ელენე, მიდი, მიდი, მიდი. უნდა ამოვიდეს ახლა 07, არ მაინტერესებს, უნდა ამოვიდეს. მე ვფიქრობ, რომ 7 ამ დღეიდან შემეიზიზება, ეგ რიცხვი. მე ისედაც მეზიზღებოდა და ეხლა უფრო შემეზიზღება. თავი რატო გაქვს ეგეთ დაღესილი? და არაფერი. არაფერი. ოი. კაი, მოკლედ, ეხა მე ვხსნი ჩემს ანა და მერე ლიმონები. ეს უნდა იყოს, ეს უნდა იყოს, არ მაინტერესებს. 09 10, კაი, მე ბოლო. მიდით რა, 03 01 მართლა მიდი, მიდი, მიდი. 15 02 13 და 08. კაი, ეხლა მე ძალიან მინდა პირველი გავხსნე. კაი, ოკეი. ეხა დაგვრჩა ბოლო სამი ეს ლიმონები და ამ ლიმონში ერთში მაინც უნდა იყოს ერთი 50. ესე იგი, ელენე, რა უნდა გავაკეთო? პირველ, ანუ აქ არის ორი თამაში, ასე ვთქვათ და პირველ თამაშში უნდა მოიგო სამი ლიმონი. მეორეში, არა, სამი ლიმონის ფორმა ეს ნახატი. მეორეშიც ოთხი სიმბოლო და თუ ჯამურად იპოვე ხუთი სიმბოლო ლიმონი, მოიგე 500. მოკლედ გადავფრთხილოთ და ვნახოთ რა, ამდენი ის არ გვინდა. კაი, აი არ დაიწყე, მიდი, მიდი, მიდი. კაი, არ ვუყურებ მე. ჩემი აზრით, ელენესში რიცხვები რატოა? იქნებ. სიმბოლო არა. 07. ერთნაირები უნდა მოიგო. კი არა, 07 აქაც. აუ მეზიზღება 07 უკვე მეზიზღება. აუ 07 მეგონა. 7 რიცხვი მეზიზღება დღეიდან. მე მეგონა აქ ლიმონები უნდა ამოღო. ლიმონი, ერთი ლიმონი. ოპა. მიდი. მაგრამ კიდე ორი და გენაცვალეთ არ არის ძალიან მარტივი, მინდა გითხრათ მაგ ლიმონების პოვნა. 16 და ლიმონი ახლა უეჭველი. ანუ 7 და 5. ოკეი. კაი, ახლა აქ რა უნდა პირველში არაფერი. რა უნდა გავაკეთო? მეორეში. მეორეშიც მანდაც იგივე რა. იგივე, მიდი, მიდი. და ანუ თუ ჯამში, ანუ თუ ჯამში არა. გონი. ჯამში, ანუ მან უნდა ამოიღო ახლა ოთხი ლიმონი და ან თუ მანდ იქნება, ანუ ხო. რა მოიცადე? მიდი რა. ხიკი არ ვიცით. რა არის აბა? 200. 200 რა. გადაფრთხილე. ვერ გავიგე. მე მიდი აბა მგონი, ანუ ვერ გავიგე მეორე წამ. ერთი და იგივე რიცხვი სამჯერ უნდა იპოვო მანდ. და ანუ აქ მეორეში სამჯერ უნდა იპოვო ერთი და იგივე. მიდი ელენე 200 იპოვე კიდე ერთხელ და მაგრამ მე ვფიქრობ რომ დააჟმოტავენ 200 არ ჩასვამ. ანუ ორი უკვე ერთნაირი აქვს რა. და ეხლა ორი ორი აქვთ 50-ცა. 500. ანუ ან 50 ან 200. არის? კი 200? 500. 500 50 50 500. სამი ერთნაირი რიცხვი. ანუ რა? სამი წყვილი რა. <laughs> არა, სამი ერთნაირი რიცხვი უნდა ამოვიდეს. აა. კაი, წავიდა ეხა რა, ლიზი, მიდი, მიდი, მიდი შენ და მე ბოლო გავხსნი. ოკეი. მიდი. ცოტა აქეთ იმას ქენი. ოკეი. რიცხვი. კაროჩე, ელენეს არაფერი არ ამოვიდა, რაღაც დებილობები ვილაპარაკეთ მანაზე და არაფერი არ ამოვიდა. კაი. ჯერ მგონა რომ ამოვიდა. 02 06. 06 თქვენ არ იცით უბრალოდ რამდენი ნაკავი აქ. 014 ანუ პირველ თამაშში ლიმონი, ერთი ლიმონი გვაქვს. 07. 05. მეორე ორი ლიმონი ლიზი. ანუ უყურე სამი ის რა ქვია ლიმონი უეჭველი არ გიქნებათ, იმიტომ რომ სამი 07. 7 ლარი. 7 ლარი მოვიგეთ, 7 ლარი დავხარჯეთ მარტო ერთში აქედან. კაი, ეხლა მეორეს მოკლედ ჯერ 7 მეორეა მიდი, უფრო მიდი, მიდი, მეორეა უფრო ეღბლიანი. მიდი, მიდი, მიდი. მიდი, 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 მიდი. 7 და ლიმონი. ლიმონი. თავი. ორი ლიმონი გაქვს. არა, ჯამში უნდა მთლიანობაში იყოს უნდა ხუთი. იყოს. 200 200. მიდი ლიზი, კიდე ბოლო ერთი ერთი 200-იანი და ძალიან დიდ პლუსში ვიქნებით. 135 ხო 200. 500. 500 და 50 200 200 არ არის არა. არც ორ აი, წამ, ორ წამ. შენ 100 100 ეგრე არ არის. ეგრე არ არის. არა არა ორ წამ იქ 300-იანია. არ არის 300-იანი. კაი, всё. 7 ლარი რა. ბოლო, იქ მოვიგეთ 7 ლარი და ბოლო ეს წავიდა. 0.7 7 ლარი, ოკეი. იპოვა 7 ლარი უკვე? კი, პირველივეზე. ეს ლიმონი, ეს ლიმონი იმე ანუ კი ოთხი ლიმონი უნდა მოგვიდეს რა. კაი, წამო. წავიდა. ორ წამ 50 50 კიდე ერთი 50 და всё. 200, ანუ ეს საღა დავწერო მგონი 7. კიდე ერთი. ო, 7 თუ მექნება ეხა სამი. ორი წამ 7 არ უნდა მოგივიდეს? ორა, ვერ მოიცა. კიდე ერთი ან 7. აქაც მოჟმოტეს მეგობრებო, უბრალოდ შეხედეთ, ანუ დიდი შანსი იყო აქ მოგების, მაგრამ აქაც მაგრა მოჟმოტეს იმენა. ძალიან მოდი დავთვალოთ რამდენი მოგვიდეს. ეხა მოკლედ მეგობრებო, ეგ არ არის მოგებული. ეს მოგებულია 7 ლარი. ავი. მოკლედ მეგობრებო, ეს არის სულ ჩვენი მოგებული ბილეთები და ეხა ჩვენ დავითვლით და გეტყვით რამდენი ლარი მოვიგეთ, მაგრამ რა თქმა უნდა პლუსში მაინც ვერ დავრჩებით, იმიტომ რომ უფრო მეტი დავხარჯებთ ვიდრე მოვიგეთ. მოკლედ მეგობრებო, საბოლოოდ მოვიგეთ 78 ლარი, ხოლო რამდენი დავხარჯეთ, უნდა გამოიცნოთ თქვენ კომენტარებში. ამიტომ ველოდებით თქვენ კომენტარებს, კომენტარი რომელიც იქნება სწორი აუცილებლად დავალაიქებთ. ახლა კი გემშვიდობებით. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს და დაგვაფოლოვეთ აუცილებლად, დალაიქეთ ეს ვიდეო და ახლა ნახვამდის.